წყობის დარბაზიდან. რაც შეეხება თავად საქმეს, მოგხსენებათ, რომ ბრალდების მხარე მიხეილ სააკაშვილისა და თეიმურაზ ჯანაშიას ედავება სახელმწიფო საბიუჯეტო თანხების გაფლანგვას ჯგუფურად თავიანთი სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით, რამაც სახელმწიფოს დიდი ოდენობით მატერიალური ზიანი მიაყენა. ეს ოდენობა გამოიხადა 9 მილიონ ლარზე მეტი ოდენობით ზიანის მიყენებაში, ზუსტი ოდენობა გახლავთ 9 მილიონ 24,367 ლარი, თუმცა სიმართლისათვის გამოვიყენებთ 9 მილიონ ლარს. შესაბამისად, ბრალდებლების ქმედება ბრალდების მხარემ დააკვალიფიცირა საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 182 მუხლის მეორე ნაწილის A და D პუნქტებითა და მესამე ნაწილის B პუნქტით, რაც სასჯელის სახით და ფორმად ითვალისწინებს 7-დან 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთას, თანამდებობის დაკავების ან საქმიანობის უფლების ჩამორთმევას 3 წლამდე ვადით. დაცვის მხარის პოზიციით ბრალდებლებს დანაშაული არ ჩაუდენიათ და მათ მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა მიმდინარეობს ხორციელდება პოლიტიკური ნიშნით. უფრო კონკრეტულად, მიხეილ სააკაშვილის დაცვის მხარე აცხადებს, რომ არავითარ პირადი მიზნით არ დახარჯულა თანხები და რომ ეს ხარჯები ემსახურებოდა ქვეყნის ინტერესებს, უკავშირდებოდა ოკუპირებულ ტერიტორიების არაღიარების პოლიტიკას, ქვეყნის პოპულარიზაციას და ასე შემდეგ. რაც შეეხება თეიმურაზ ჯანაშიას დაცვის მხარეს, მათ მიაჩნიათ, რომ სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური წარმოადგენდა პრეზიდენტის უშუალო დაქვემდებარებაში მოქმედ სახელმწიფო უწყებას, რომლისთვისაც პრეზიდენტის განკარგულებები შესასრულებლად სავალდებულო იყო და თავად ეს განკარგულებები არ ატარებდა კანონშეუსაბამო ხასიათს. მე მინდა რომ თვითონ ბრალდებთან დაკავშირებით ცალ-ცალკე ვისაუბრო და დავიწყებ იმის აღნიშვნით, რომ აღნიშნული საქმე წარმოადგენს ეგრეთ წოდებულ დოკუმენტურ საქმეს. დოკუმენტურს იმიტომ, რომ მთელი საქმე ოფიციალური დოკუმენტაციით არის წარმოდგენილი როგორც ხარჯის ოდენობის ნაწილში, რომ ნამდვილად 9,24,367 ლარს ეხება საქმე, ასევე ხარჯის სახეობებში და ასევე იმ საკითხშიც, რომ აღნიშნული ხარჯები იფარებოდა სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ბიუჯეტიდან. მაგრამ ეს გარემოება სადაო არ არის, ეს გარემოება არც დაცვის მხარეს არ გაუხდია სადაოდ და ვერც გახდიდა ობიექტურადაც, იმიტომ რომ ყველაფერი ეს, როგორც გითხარით, ოფიციალური დოკუმენტაციით არის დადასტურებული. ეხლა რაც შეეხება იმ გარემოებას, რომ აღნიშნული ხარჯები არ წარმოადგენდა პირად ხარჯებს და ემსახურებოდა ქვეყნის ინტერესებს, ამასთან დაკავშირებით მინდა აღნიშნო შემდეგი, რომ როდესაც საქმეში წარმოდგენილია ასეულობით 1000 ლარის ხარჯი კოსმეტოლოგიური მომსახურების თაობაზე, რომელიც ჩატარებულია საზღვარგარეთის წამყვან კლინიკებში. აღნიშნული ხარჯის დაკავშირება ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარების პოლიტიკასთან შეუძლებელია. ის არც ქვეყნის პოპულარიზაციას ემსახურებოდა და არც ქვეყნის ინტერესებს ემსახურებოდა, რამდენადაც იგი წარმოადგენდა პირად ხარჯს, რომელიც უნდა გაეღო იმ პირს პირადი სახსრებიდან, რომელმაც ეს მომსახურება მიიღო. ასევე, როდესაც საქმეში წარმოდგენილია ოფიციალური დოკუმენტაცია მსოფლიოს ძლიერ ღირებულ კურორტებზე მიღებული მომსახურების თაობაზე, რომელიც ასევე საქართველოს ბიუჯეტს დაუჭდა რამდენიმე ასეული 1000 ლარი. მაგალითად, ტაილანდში 2 დღის სასტუმროს მომსახურება საქართველოს ბიუჯეტს დაუჭდა 60,000 ლარზე მეტი. სინგაპურში 2 დღის სასტუმროს მომსახურება საქართველოს ბიუჯეტს დაუჭდა 40,000 ლარზე მეტი. ასევე სხვა ქვეყნების ძირადღირებულ კურორტებზე, როგორც გახლავთ მექსიკაში, მაროკოში, ესპანეთში, პორტუგალიაში, იტალიაში და სხვა მრავალ ქვეყანაში. მაგალითად, იტალიის ქალაქ პიზის ერთ-ერთი კერძო კომპანიიდან დაქირავებულია იახტა და იახტით მომსახურება საქართველოს ბიუჯეტს დაუჭდა 25,000 ლარზე მეტი. ეს ხარჯები ვერ დაუკავშირდება ოკუპირებულ ტერიტორიების არაღიარების პოლიტიკას. ეს ხარჯები არ არის ქვეყნის ინტერესებისთვის გაღებული ხარჯი, ვინაიდან ეს ხარჯი არის პირადი ხარჯი და იმ ადამიანს პირადი სახსრებიდან უნდა გადაეხადა, ვინც ეს მომსახურება მიიღო.
ასევე როდესაც საქმეში წარმოდგენილია მაგალითად მიხეილ სააკაშვილის ოჯახის წევრებისა და ნათესავების მომსახურებაზე გაწეული ხარჯის სამსახური დოკუმენტაცია. მე არ გულისხმობ მხოლოდ მეუღლესა და შვილებს, რომლებზედაც მილიონზე მეტი ლარია დახარჯული საქართველოს ბიუჯეტიდან, მაგრამ მე გულისხმობ ამ შემთხვევაში მაგალითად დედას, ბებიას, ბიძას და ასე შემდეგ, რომელთა მომსახურებაზე, მაგალითად, მათთვის ავიაბილეთების შეძენა, მათი სასტუმროს მომსახურება, რომელიც საქართველოს ბიუჯეტს დაუჭდა რამდენიმე ათეული ათასი ლარი. ეს ხარჯი ვერ იქნება ქვეყნის ინტერესებისთვის დახარჯული ხარჯი. ეს არის პირადი ხარჯი. ასევე საქმეში წარმოქმნილია დოკუმენტაცია პრეზიდენტის, იმდროინდელი პრეზიდენტის პირადი სტუმრების და აგულისხმობ ოფიციალურ სტუმრებს, პირადი სტუმრებისა და მეგობრებისთვის ხარჯების გაწევასთან დაკავშირებით. გულისხმობ ისეთ პირად სტუმრებს, როგორც იყვნენ მაგალითად ნატალია ბუსავა, ქრისტინა ბუსავა, ქსენია უსოვა და ასე შემდეგ მრავლად იყვნენ. მათი საქართველოში ჩამოყვანის, მათი სასტუმრო მომსახურების, მათი სასტუმროში ამ მომსახურებისათვის დაღებული ხარჯიც კი საქართველოს ბიუჯეტმა აანახაურა. შემდეგ მათთვის საჩუქრების შეძენისა და ძვირფასი სამკაულების შეძენისთვის დაღებული ხარჯი საქართველოს ბიუჯეტიდან საქართველოს ბიუჯეტს დაუჭდა რამდენიმე ათეული ათასი ლარი. არც ეს ხარჯი არ არის ქვეყნის ინტერესების შესაბამისად დაღებული ხარჯი, ეს არ ემსახურება არც ოკუპირებული ტერიტორიების აღიარების პოლიტიკას და ეს არის პირადი ხარჯი. ასევე საქმეში წარმოდგენილია მაგალითად იმდროინდელი პრეზიდენტის შვილების სწავლების საფასურის გადახდის დამადასტურებელი დოკუმენტაცია, რომელიც საქართველოს ბიუჯეტს დაუჭდა 60,000 ლარამდე. აღნიშნული ხარჯიც ვერ ჩაითვლება ქვეყნის ინტერესებისათვის დაღებულ ხარჯად. იმიტომ რომ ეს ხარჯი არის პირადი ხარჯი და პირადად, მაგალითად მიხეილ სააკაშვილს როგორც მშობელს თავად უნდა დაეღო თავის სახსრებიდან და არა სახელმწიფო ბიუჯეტიდან. აი, როდესაც მე ვსაუბრობ იმაზე, რომ ვახსენე მაგალითად პრეზიდენტის შვილების სწავლების საფასურის გადახდა. ამასთან დაკავშირებით მე მინდა დავიხსენო თავად მიხეილ სააკაშვილის განცხადება ერთ-ერთ სასამართლო პროცესზე, პირველ სასამართლო სხდომაზე, მან განაცხადა, რომ მას უამრავი სტუდენტი ყავს დაფინანსებული საპრეზიდენტო სტიპენდიის ფარგლებში სახელმწიფო ბიუჯეტიდან და მისი შვილიც როგორც განსაკუთრებით ნიჭიერი იმსახურებდა სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსებას. მინდა გითხრათ, რომ აი ასეთი პარალელის გავლება და ასეთი შედარების მოყვანა სრულიად შეუსაბამოა და სინამდვილის დამახინჯების უხეში მცდელობაა. რატომ? იმიტომ რომ ის პირები, სტუდენტები, ვინც საპრეზიდენტო სტიპენდიას მოიპოვებენ ამას ღია კონკურსის გზით, რომლებიც კონკურსის გზით მოიპოვებენ ამ საპრეზიდენტო სტიპენდიას, პრეზიდენტის სტიპენდიას და შემდეგ მათი დაფინანსება ხდება ღიად და გამჭვირვალედ სახელმწიფო ბიუჯეტიდან, განსხვავებით მისი შვილებისაგან, რომლებსაც არც კონკურსში მიუღიათ მონაწილეობა, არც კონკურსის გზით მოიპოვებიათ საბიუჯეტო დაფინანსება და არც შემდეგ მათი დაფინანსება ხდებოდა ღიად და გამჭვირვალედ. პირიქით, მათი დაფინანსება ხდებოდა სახელმწიფო თავის სპეციალური სამსახურის ბიუჯეტიდან ფარულად ოპერატიული მიზნებისათვის გათვალისწინებული ხარჯებიდან. ამდენად ეს ასეთი პარალელის მოყვანა სხვა სტუდენტებთან შედარება, მე ვფიქრობ, სრულიად შეუსაბამოა. რაც შეეხება მიხეილ სააკაშვილის მიერ ბოლო პროცესზე გაკეთებულ განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ მას როგორც პრეზიდენტს დაბალი ხელფასი ჰქონდა და პრეზიდენტის 3,000-4,000 ლარიანი ხელფასით ის ვერ უზრუნველყოფდა ამგვარი ხარჯების დაფარვას, ამასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ ეს საყოველთაო ჭეშმარიტებაა, რომ დაბალი თუ არასაკმარისი ხელფასი ვერ გაამართლებს დანაშაულის ჩადენას. ასეთ დროს ასეთი განცხადებები შეიძლება ერთგვარად საფრთხის შემცველიც კი იყოს მათ შორის დღევანდელი საჯარო მოხელეებისათვის, რომლებსაც შეიძლება დიდწილად ჯერ კიდევ არ ჰქონდეთ საკმარისი ხელფასი და ასეთი განცხადებებით არ უნდა უბიძგოთ დანაშაულის ჩადენისაკენ. საჯარო მოხელემ და მით უფრო მაღალი თანამდებობის პირმა უნდა იხელმძღვანელოს საჯარო ინტერესების პრიორიტეტის გათვალისწინებით და არა კერძო და პირადი ინტერესების შესაბამისად. რაც შეეხება თეიმურაზ ჯანაშიას ქმედებას,
თეიმურაზ ჯანაშიესთან მიმართებით მინდა აღვნიშნო, რომ საქმის მასალებით არ დგინდება, რომ მან უშუალოდ გახარჯა საბიუჯეტო თანხები. მას არც პირადად და არც მიხეილ სააკაშვილთან ერთად არ მოუხდენია აღნიშნული საბიუჯეტო თანხების ხარჯვა. შესაბამისად, იგი გაფლანგვის თანამსხვრებლად ვერ იქნება მიჩნეული და შესაბამისად მიხეილ სააკაშვილსაც გაფლანგვის ჯგუფურობის მაკვალიფიცირებელი გარემოება უნდა ამოერიცხოს. მაგრამ ეს აღნიშნავს, რომ თეიმურაზ ჯანაშიას საერთო დამნაშავე არ ჩაუდენია. იგი გახდა სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის უფროსი და იგი მატერიალურად პასუხისმგებელი იყო მისდამი დაქვემდებარებული უწების ბიუჯეტიდან თანხების მიზნობრივ ხარჯვაზე. მან კი თავისი სამსახურებრივი მდგომარეობა გამოიყენა საჯარო ინტერესების საწინააღმდეგოდ, უპირატესობა მიანიჭა იმჟამინდელ პრეზიდენტს და იმოქმედა მისთვის გამორჩენის მიღების მიზნით. რაც გამოიხატა იმაში, რომ როგორც აღნიშნეთ, ის პირადი ხარჯები, რომელიც მას პირადად თავისი სახსრებიდან უნდა დაფარა სახელმწიფო ბიუჯეტიდან, რითაც დაზოგა თავისი პირადი სახსრები, ესე იგი ამ გზით გამორჩენა მიიღო მან. თეიმურაზ ჯანაშიას ქმედებამ გამოიწვია სახელმწიფოსა და საზოგადოების კანონიერი ინტერესების არსებითი დარღვევა, რაც გამოიხატა იმაში, რომ მაგალითად სახელმწიფოს კანონიერი ინტერესის არსებითი დარღვევა გამოიხატა იმაში, რომ სახელმწიფო ბიუჯეტმა იზარალა 9 მილიონ ლარზე მეტი ოდენობის თანხით, მაგრამ მხოლოდ მატერიალურ ზიანშიც არ არის აქ საქმე იმაშია, რომ მთელ რიგ სახელმწიფო ინსტიტუტებსა და უწყებებს მიედგათ რეპუტაციული ზიანი. მაგალითად, სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური იქცა კორუფციულ სალაროდ, ასევე პრეზიდენტის ინსტიტუტს მიედგა რეპუტაციული ზიანი, რადგან დადასტურდა, რომ თანამდებობა გამოყენებული იქნა პირადი მიზნებისთვის. რაც შეეხება საზოგადოებისთვის მიყენებულ ზიანს, იგი გამოიხატა იმაში, რომ სახელმწიფო ბიუჯეტის ფული, რომელიც არის ხალხის ფული, უნდა იხარჯებოდეს ხალხის ინტერესების შესაბამისად, ხალხის საჭიროებებიდან გამომდინარე და არა კერძო და პირადი ინტერესების შესაბამისად. ამიტომ თეიმურაზ ჯანაშიას ქმედებაში სახეზია არა გაფლანგვის, არამედ სამოხელეო დანაშაულის ნიშნები, ისეთი დანაშაულის, როგორიც გახლავთ სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება, რომელიც გათვალისწინებულია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 322 მუხლის პირველი ნაწილით და მან სწორედ ამ დანაშაულის ჩადენისათვის უნდა აგოს პასუხი. ყოველივე აღნიშნულიდან გამომდინარე, გამოგიცხადებთ განაჩენის სარეზოლუციო ნაწილს, განაჩენის საქართველოს სახელით, მიხეილ სააკაშვილის მიმართ წარდგენილი ბრალდებიდან ამოირიცხოს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 182 მუხლის მეორე ნაწილის აქვეპუნქტით წარდგენილი ბრალდება, როგორც ზედმეტად წარდგენილი. მიხეილ სააკაშვილი ცნობილი იქნეს დამნაშავედ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის მიხეილ სააკაშვილი ცნობილი იქნეს დამნაშავედ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 182 მუხლის მეორე ნაწილის D ქვეპუნქტითა და მესამე ნაწილის B ქვეპუნქტით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენისათვის და სასჯელის სახით და ზომად განესაზღვროს 9 წლით თავისუფლების აღკვეთა. მასვე 3 წლის ვარით ჩამოერთვას სახელმწიფო სამსახურში დანიშნულითი თანამდებობის დაკავების უფლება. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 59 მუხლის მეოთხე ნაწილის საფუძველზე ამ განაჩენით დანიშნულმა სასჯელმა შთანთქოს თბილისის საქალაქო სასამართლოს 2021 წლის 17 ნოემბრის განჩინებით განსაზღვრული სასჯელი და საბოლოო მოსახდელად განესაზღვროს 9 წლით თავისუფლების აღკვეთა და 3 წლის ვადით ჩამოერთვას სახელმწიფო სამსახურში დანიშნულითი თანამდებობის დაკავების უფლება. მიხეილ სააკაშვილის სასჯელის მოხდის ვადი სათვლა დაეწყოს ამ განაჩენის მიღების მომენტიდან 2025 წლის 12 მარტიდან მასვე სასჯელის მოხდის ვადაში ჩაეთვალოს
დროს 2021 წლის 1 ოქტომბრიდან 2025 წლის 12 მარტამდე პატიმრობაში ყოფნის პერიოდი. თეიმურაზ ჯანაშიას ქმედება დაკვალიფიცირებული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 332 მუხლის მეორე ნაწილის A და D ქვეპუნქტებითა და მესამე ნაწილის B ქვეპუნქტით გადაკვალიფიცირდეს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 332 მუხლის პირველ ნაწილზე. თეიმურაზ ჯანაშია ცნობილი იქნეს დამნაშავედ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 332 მუხლის პირველი ნაწილით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენისათვის და სასჯელის სახე და ზომად განესაზღვროს ჯარიმა 300,000 ლარის ოდენობით. ასევე 3 წლის ვადით ჩამოერთვას სახელმწიფო სამსახურში განხილვის თანამდებობის დაკავების უფლება. გაუქმდეს თეიმურაზ ჯანაშიას მიმართ მისი საქალაქო სასამართლო გამოყენებული ყადაღა მოეხსნას, ასევე ყადაღა მოეხსნას მიხეილ სააკაშვილის მიმართ დადებულ ქონებას, ყადაღა მოეხსნას თეიმურაზ ჯანაშიას მიმართ დადებულ ქონებას. საქმეზე მიმტკიცებას ცნობილი დისკები შენახული იქნეს მოცემულ საქმესთან ერთად საქმის შენახულისათვის. განაჩენი ანალოგიური ხალხში შედის გამოცხადებისთანავე, განაჩენი შეიძლება გაასაჩივროს სააპელაციო წესით თბილისის სააპელაციო სასამართლოს სისხლის სამართლის საქმეთა პალატაში თბილისის საქალაქო სასამართლოს მეშვეობით. შალდებულებს უფლება აქვს შესწავლების მოთხოვნით მიმართონ საქართველოს პრეზიდენტს, ამით საქმის განხილვა დამთავრებულია, კარგად წამდებოდეთ.